Hai ეს ხდება მართლმადიდებელი რუსის ჩადენი. Hai ეს მართლმადიდებელი ეკლესიარია, მაშინ შეხედეთ. Hai, დაბრეშია. Ამას შეხედეთ. ჩვენი მოძმე ერთმორწმუნე რუსეთი. გესმით? Როგორი ერთმორწმუნეები არიან, ხედავთ? Ხედავთ ამას? Ხალხო, აი ძალიან გთხოვთ რა. მართლა ძალიან გთხოვთ. ჩემო საყვარელო ქართველებო, დაფიქრდით. აი ამას ერთმორწმუნე გააკეთებს? არა და ჩვენთანაც ხო გააკეთავთ ესღაც? აი ეს ხდება ეკლესიის წინ. ეკლესია არის ფაქტიურად. აი გადაბუბული ეკლესია. თავისი შენობით, თავისი ყველაფერით. აი ამბობთ აქტიები იყო თუ რაღაც. Rezidenția arbiți. Ai ce ni ert murzmune? Ai ce ni ert murzmune? Ruseti, modzme. Ert murzmune. Este niarian? Certul cristian e bine, raime religios. Santam, mergi, santam, halat. Cine vă dau pe